გამარჯვებული ქართველებო, ქრისტესთვის, სვიადისთვის და საქართველოსთვის. დღეს არის 2020 წლის 6 მაისი. გიორგობა, გილოცავ გიორგობას, მრავალს დაესწარით. ღმერთმა მოგცეთ წმინდა გიორგის ძალი და მადლი. დღევანდელ დღეს, ასე ვთქვათ 2015 წელს, 6 მაისს, ჩემთან მარცხენა მხარეს წმინდა გიორგის ხატი იკურთხა მოსკოვში წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში და ამ ხატს ჰქვია სვიტე გიორგი ივერსკი ვიტიასლავ ლუკაოვას საკრუშიძელი. ეს ხატი არის გარკვეულწილად დღევანდელი დღის ანარეკლი, ასე ვთქვათ, წინასწარმეტყველური ხატი, რომელიც შეიქმნა ჩემგან მარჯვენა მხარეს როა იმ ხატისგან, რომელსაც ჰქვია ვეფხისტყაოსანი წმინდა გიორგი. რატომ ვეფხისტყაოსანი წმინდა გიორგი? იმიტომ რომ მას ვეფხისტყავი მოსავს ტანზე. რატო დარისთვის ამას გაგაცნოთ წმინდა წერილებიდან, წმინდა მამებიდან და ძველი თუ ახალი აღთქმის მამები და კომენტარებიდან. უბრალოდ მე მინდა ამ ხატზე გითხრათ ამჟამად, რომელიც მოსკოვში იქნა ნაკურთხი. ეს ხატს როგორც ხედავთ, არის დედამიწაზე, დედამიწის სფეროა, სადაც ქვემოთ არის მელა. რატო მელა? იცით, რომ მელა არის სიმბოლო სიცრუის, ზაკრების. ქრისტიანობას უდიდგანვე და საერთოდ კაცობრიობას, ადამიანის შთამომავლობას ეშმაკი ებრძვის მისი გაჩენის დღიდან, დაბადების დღიდან. როგორც კი ღმერთმა შექმნა ადამიანი, და ისიც თქვენ შექმნა ყველაზე ბოლოს და მაშინ მან ბრძანა, რომ რაც მე ბოლოს შევქმენი, იმას დაემორჩილოს ყველა, რაც მანამდე შევქმენი. ანგელოსთა დასი შეიქმნა მანამდე, ისიც ქმნილებაა, რა თქმა უნდა, და მის შემდეგ უკვე ანგელოზების მერე შეიქმნა ხილული სამყარო, დედამიწა, ცხოველები, მცენარები და ასე შემდეგ. მაგრამ ადამიანი იყო ყველაზე ზომით, ასე რომ ვთქვათ, ხო, იმ არსებათა შორის, სულიერ არსებათა შორის იყო ყველაზე პატარა. და თქვენ წარმოედგინეთ ახლა ანგელოზები, ასე ვთქვათ, იეროსთეოზი და სხვა, თუ გინდათ სხვა ანგელოზები, რომლებიც შეიქმნა მანამდე, რომელსაც ჰქონდათ უდიდესი ძალაუფლება სამყაროზე და კერძოდ სინათლის ანგელოზად მოიხსენიება იეროსთეოზი. ასე ვთქვა, დღევანდელ დღეს ჩვენ რომ ეძახით სატანას, იცით, თქვენ იყოფა ორ ნაწილად, იეროსთეოზი და ლუციფერი. ერთი არის მიწიური, მიწიერი საწყისი წყავებში, ასე ვთქვა, მატერიალისტულობისგან, ვინც გვიბიძგებს, მეორე, რომელიც ასე ვთქვათ, ფსევდოსულიერებისგან, ვინც გვიბიძგებს. თუმცა მამა მათი ერთია ეშმაკი, ხო, უბრალოდ ასე ვთქვათ, სხვადასხვა მხრიდან გვებრძვის. და რა არის აქ მთავარი? ზოგჯერ არის საუბარი, რომ თითქოს ეშმაკი ებრძვის ღმერთს და ასე შემდეგ. ეს არის სისულელე. იმიტომ რომ როგორ შეიძლება ქოთანმა, ჩემს მიერ გაკეთებულმა ქოთანმა გამომიცხადოს მე ომი? ასევეა ღმერთის მიერ შექმნილი ქმნილება. უბრალოდ ის ებრძვის ადამიანს. რატო? იმიტომ რომ შურს ადამიანის, რამე თუ ადამიანში ღმერთმა ჩადო თავისუფალი ნება, ადამიანში ჩადო უკვდავი სული. და ღვთის მსგავსება გახდა, არა ღმერთი გახდა, როგორც ზოგიერთი ასე ვთქვათ მწვალებლები ქადაგებენ, ადამიანი ღმერთი არ არის.
ღვთის მსგავსება, მსგავსებასა და ღმერთ შორის ძალიან დიდი ზღვარია ბატონებო. იმიტომ რომ ადამიანი თუ ღმერთია, მაშინ ღმერთი არ უნდა კვდებოდეს და არ მოკვდება. ასე რომ ადამიანი არის მოკვდაბი და მარა ის არის ღმერთის მსგავსი, რამეთუ მას აქვს თავისუფალი ნება. თავისუფალი გადაწყვეტის და თავისუფალი ქმედების უფლება. ამიტომ არ როდესაც თუ ჩვენ რამეს კაის ვაკეთებთ, ასე ვთქვათ ღვთის მადლით, ჩვენ ვემორჩილებით და ჩვენივე გადაწყვეტილების საერთო გვეზღება და ჩვენ თუ მე გულისხმობ კაცობრიობას და არა კერძოდ მე ან თქვენ ან ვინმეს ან კერძო სახელმწიფო სამწუთას. და როდესაც ჩვენ არ ვემორჩილებით და მივდივართ ღვთის საწინააღმდეგო გზაზე, რო აღმოჩნდები ცუდად, მე გაზოგიერთ ეს გამოდნა ღმერთს გმობენ, აი ღმერთმა რატო დაუშვა, რატო გააკეთა ესე. იმიტომ რომ ჩემო კარგო, ჩვენთვის მას არ უნდა, ჩვენ უბრალოდ არ უნდა მასო წაგვართვეს თავისუფალ ნება. თუ ჩვენ თავისუფალ ნებას წაგვართვეთ, ჩვენც გავხდებით მსახურები. მსახურებად იწოდებიან ანგელოსთა დასები. ასე ვთქვათ, მთავარ ანგელოსთა დასი და სხვადასხვა, ვიცი თქვენ, ცხრა დასი არსებობს, ანგელოზებისა, იქ არის რაფაელი, ურიელი, ეგუდიელი და ასე შემდეგ, რომელთა სხვადასხვა დონის ანგელოზები არის, მაგრამ ისინი წოდებიან მაინც მსახურებად, ისინი მსახურებიან ღვთის განგებას. და ეშმაკი განუდგა, იმიტომ რომ მან ესე წარმოიდგინა, ვერ ჩათვლა ალბათ ღვთის ემხელას, სიბრძნეს და განგებას, რომ ეს ადამიანი პატარა, როგორ შეიძლება იყოს ჩემი ბრძანებელი და მე რატომ უნდა მიბრძანოს და მე რატომ უნდა გავხდე მისი მსახური. ეგ არის და ეგ, ამიტომ ეშმაკი, როგორც იობთან საუბარში გახსოვ თქვენ, უმტკიცებს ღმერთს, რომ მე ვარ უფრო დიდი, ვიდრე ის პატარა, ასე ვთქვათ, ადამიანი, რომელიც მათსა გავს, ხო? რომელიც მაშინ გადიდეთ, როცა მას აწყობს და არ ახსოვხარ საერთოდ, როცა მას სულხინს. ასე ვთქვათ, შენ უნდიხარ მაშინ, როცა მას ჭირდები. და ამის ბევრი მაგალითია სახარებაში. მაგრამ ურათ, ამიტომ ის ბოროტი ძალა, რომელმაც დაუწყო ჯერ კიდე, დაიწყო ევადან, რა ხდება ევას შემთხვევაში. ევამ არიცოდა ღმერთმა, რომ დარგა ორი ხე, ხე ცნობადისა და ხე ცხოვრებისა, მან არიცოდა მათი დანიშნულება. კი იცოდა, რომ საჭმელი იყო, მაგრამ აი როგორ უნდა ეჭამა, რა დროს უნდა ეჭამა და რას მისცემდა ის ამას, ეს მისთვის უცნობი იყო. ამიტომ მევლინება ის კაცთა მოდგმის მტერი და მას ეუბნება: ევა, აგერ შეჭამე ვაშლი, რომელიც არის ხე ცხოვრებისა, შეჭამ ამას, შენ და გახდები უკტავდე, გახდები ღმერთი. პრინციპში მას არ მოუტყოებია ევა, სრული სიმართლე უთხრა. მე რატომ მინდა, რომ აი დღევანდელობასთან მინდა მე პარალელი გადიულო, დღესაც იგივე ესთან გვაქვს ჩვენ საქმე. უყურეთ, ეუბნება, რომ შენ შეჭამ და გახდები ღმერთი. ღვთის მსგავსება. ეს სწორია, რა თქმა უნდა, ასე მოხდებოდა, მაგრამ მან არ უთხრა, როდის უნდა ეჭამა. და მან დროზე ადრე აჭამა, ასე წერია, მან ჭამა ვაშლი არამწიფე, მკვახე ვაშლი. კვახე ვაშლი რო შეჭამა, ასე ვთქვათ, მოუსვლელი ვაშლი რო შეჭამა, რა თქმა უნდა, ევამ და ადამმა, მერე ევასგან, ასე ვთქვათ, დაფრთიანებულმა ადამმაც მიირთვა და მათ ვერ გაიგეს ამის გემო, თუმცა მათ გაეხსნათ ის თვალი, ჩვენ ვითომ მესამე თვალს რო ვეძახით, სულიერი თვალი, და მათ ნახეს ის არსებები, რომელი არსებებთან მათ შეხების წერტილი არ ქონია და არ იცნობდნენ. და არც მათგან დაცლის, მეგობრობის და ურთიერთობის არანაირი გამოცდილება არ გააჩნდათ. ამიტომ როდესაც აეხსნათ, იქ იყო ყველანაირი ძალა
ყველანაირი არსება და ამიტომ ღმერთმა ასე ვთქვათ 6-დან იმ სამყაროდან გამოიყვანა მისივე საკეთილ დღეოდ, ასე ვთქვათ ეს მის სასჯელი კი არ არის იმ გაგებით რომ დასაჯა. დასაჯა ნიშნავს არა იმიტომ რომ ჩვენ იმას ციხეშიც აგვამტყია, ჩვენ და სასიკეთოდ რამეთუ ადამიანი თვითონვე არ გაუბედურებულიყო და იმ არსებებთან ჭუიდან არ შეშლილიყო. ჩვენ გვაქვს დღეს ეგრეთ წოდებული ფსიქიური ავადმყოფები, რომლებიც ასე ვთქვათ რელიგიური თვალსაზრისით ისინი ხედავენ იმ სამყაროს და იმ სამყაროს სულიერ არსებებთან აქ ბოროტ არსებებთან ურთიერთობა და ისინი ასწუნებენ მათ. და აქედან არის მათი ასე ვთქვათ ეს სულიერი აშლილობა და შესაბამისად, როდესაც თავის დროზე, როდესაც ეკლესია თავის სიმაღლეზე იდგა, იკითხებოდა კვეთებულის ლოცვები და ხდებოდა მათი განკურნება. მაგრამ ადამიანი გახდა უფრო მატერიალისტი, თავის ჭუით მიმართა წამლებს და წამლების შედეგად ჩვენ იმად უხუჩებთ, ასე ვთქვათ, უძინებთ სხეულს, თორემ ისი განკურნება არ ხდება. მოკლედ მე რისკმა მინდა, რომ მან მიირთვა ვაშლი, რომელიც მან არ იცოდა. დღესაც ფათაშურის ციტში თქვენ ყველას თქვენთანაც უმრავლესობას გაქვთ ტელეფონები, ხო, iPhone-ს რო ეძახეთ, სადაც არის მოკმეჩილი ვაშლი სიმბოლურად, ესე შემთხვევით არ არის. მანამდე გახსოვთ თქვენ ალბათ ნიუტონს როგორ დაეცა თავზე ციფე ვაშლი. მერე ნიუტონის მერე როგორ წავიდა ადამიანთა კაცობრიობის განვითარება, ეგეც გახსოვთ. მერე გახსოვთ ალბათ სალვადორ დალისა, ქვია ესეთი სურათი ევროპა ქვია, სადაც ეს ვაშლი დაუპა და ბუზი ჭამს და მისი ჭრილი გვაძლევს ჩვენ გულს და სიყვარულს ჭალებში, ფსევდოს, ხო? ამ თემებთან დაკავშირებით მე ცალკე გადაცემას გავაკეთებ და სურათებზე გაჩვენებთ დეტალებში, აი ამ რასაც გვქონდა, იმას იქ დაგიმტკიცებთ. ახლა უბრალოდ ზოგადად ვსაუბრობ ამ თემაზე. აქედან გამომდინარე, უკვე დღეს ამ კაცობრიობამ მოკვიჩა ეს ვაშლი და დღევანდელ დღეს ჩვენ გვაქვს სახეზე. აი ეგრეთ წოდებული პანდემია, ეგრეთ წოდებული აქ ჩიპიზაციის პროცესები, რომელიც ახლა იწყება. ესეა კაცობრიობა დღეს უნდა მიირთვას ეს ვაშლი, მაგრამ მან არ იცის რა შედეგამდე მიიყვანს ეს და რას მისცემს. ეს თქვენ თუ გონიათ ადამიანისგან მოდის ძალიან ცდებით. დღეს უკვე აშკარად საუბრობენ იმაზე, რომ თან ბილ გეიცი იქ ვიღაცა კიდე რომ ისინი ამბობენ რომ კაცობრიობის შემცირება უნდა 1 მილიარდამდე. ეხლა უყურე თქვენ რა თქმა უნდა აქ რა ხდება იმ უხსენებელს, იმ კაცთან მოდგმის მტერს, რა თქმა უნდა სურს ადამიანების გაქრობა თავისივე ხელით, რა თქმა უნდა იმ როდესაც ბევრი ადამიანი მათი გაწყვეტვა ძნელია, ჯერ 1 მილიარდამდე დაიყვანს, მერე იმ 1 მილიარდს კიდე სხვას გააწყვეტიებს და ასე შემდეგ საერთო ჯამში მას სურს რომ ადამიანებმა საკუთარი თავითვე მოსწონ სიცოცხლე დედამიწაზე და დედამიწა გახდეს უკაცრიელი, ესე იგი უკაცო, უადამიანო და თვითონ იყვნენ მერე აქ, თორემ თქვენ თუ გონიათ რომ ის 1 მილიარდი დარჩება ის 100 კაცი ძალიან ცდებით, მერე როდესაც უმცირესობაში აღმოჩნდება ადამიანთა მოდგა და მათი გამრავლება უკვე შეუძლებელი იქნება, ნახავთ რასაც მიიღებთ. მაგრამ აქ არაფერს შუაში არ არის ღმერთი. ღმერთი უბრალოდ უყურებს ამას ყველას, თორემ როგორ შეიძლება ეშმაკმა გაბედოს ღმერთთან ომი. აქ ჩვენ თუ მოუხმობთ ღმერთს, ჩვენ გავძლიერდებით. ასევე დღეს ახალი არაფერი არ ხდება, ფათაშორის ამ წუთას მომაგონდა კალიგულა, გახსოვთ თქვენ ალბათ. კალიგულა თავისი ცხენი, თავისი ცხენი, ასე ვთქვათ განათლებულ საბერძნეთში, ასე ვთქვათ სადაც ცოდნა და ფილოსოფია დუღდა და მოიყვანა იქ სენატში, ჩემოკარგო და დასვა და ასე ვთქვათ მასე თაყვანი აცემია სერიოზულ ხალხს. აი გულისმობ
განათლებულ ადამიანებს, ვისაც მაშინ პრეტენზია ჰქონდათ, გამიგე? ყოველგვარი ახალი კარგად დავიწყებული ძველია, დღესაც დაახლოებით იქითკენ მიხავთ. თუმცა სხვა გზით, მაშინ ეს გააკეთა კალიგულამ ძალით, ნერონი ძალით ზდევნიდა ქრისტიანებს, ჰეროდეც ძალით ზდევნიდა, ჰიტლერი, ნაპოლეონი, ყველა ცდილობდა ძალით დაეპყრო ქვეყნიერება. დღეს უკვე, როდესაც ეს ვერ შეძლო, ვერანაირად რამე თუ ყოველთვის აღმოჩნდნენ ის ადამიანები, რომლებიც აი ამ ბრძოლაში გამოირთვნენ და მათ გამოუცხადეს ასე ვთქვათ ბრძოლა და გმირები გახდნენ და ბევრი შეეძლო და წმინდანება დაღესტნენ. რაც წმინდანთა რიცხვი გამრავლდა და რაც მეტი მრავლდება, ამით ადამიანი იმარჯვებს ეშმაკზე ღმერთის თვალწინ. ამიტომ ეშმაკმა უკვე მიმართა მის მზაკრულ მეთოდებს, რომელიც არის მელიის სახით აღმოცემული და აგერ ხედავთ თქვენ, ეს მელია სათაშორის არის მისი ხილება, ასე ვთქვათ, ჯერ ამხელს მახვილით და მერე შუბით მას ენას უშთობს. ფიზიკურად კი არა, ნამდვილად მას ძალას ართმევს, მაგრამ ეს ხდება კავკასიაზე. ასე ვთქვათ, კერძოდ საქართველოს ტერიტორიაზე ორ ზღვას შუა, კასპიის ზღვასა და შავ ზღვას შუა. თუმცა ეს ბოროტება მთელ დედამიწასაა, ასე ვთქვათ, მოდებული. ეხლა მე მინდა თქვენ რატომ მელა? ასევე მინდა თქვენ გითხრათ აქ, რომ წალენჯი ხაში არსებობს მეათე საუკუნის ხატი, წალენჯი ხის წმინდა გიორგი, ესე შევარქვი მე, იმიტომ რომ ძნელია სხვა სახელი მოუწოდოთ იქ, ასე ვთქვათ, აღმნიშვნელი, თორე ეს არის წმინდა გიორგის ხატი. იქ არის წმინდა გიორგი ებრძვის, ესე იგი არსება, რომელიც არის რამოდენიმე ცხოველისგან შემდგარი. იქ გამოდის, ასე ვთქვათ, სოროდან ჭია, ჭია მერე გრძელდება გველით, გველს მერე მიმული აქვს არწივის ფრთები და არწივის თას პირდაპირ მიმული აქვს მელის ხელიან თავიანად. მაგრამ ისეთი საზიზღარია ეს, რომ შეხედავ, ხო? რომ კაც შეგეშინება, არ არის როგორც აი ამ ხაძეა, გამიგეთ, აქ დაჩაჩანაკებული წმინდის რომ იდის, აქვია დრაკონი და წმინდა გიორგი გმირავს, არამედ იქ საკმაოდ საზიზღარი არსება, კრებითობის სახეა, ასე ვთქვათ, ბოროტების და იქ დაჟე შეხებულია ცხენს და სისხლი გაგადმოსდით. ასე რომ, ასევე თქვენ იცით ალბათ დიდი მამა, ბასილი დიდი, რომელსაც აქ ცხოველთა სამყაროს ექვსთა დღეთაში განმარტება გაკეთებული, ესე იგი ის განმარტავს ყველა ცხოველს და ვინ რისი სიმბოლო, ასე ვთქვათ, რა არის მელა, რას ნიშნავს მელა და რასთან გვაქვს საქმე. მოდი წავიკითხოთ, რას ბრძანებს ბასილი დიდი. ეს მაგ მე გამოვეცი თავის დროზე, დიდების მხედარი 2020 წელს სხვათაშორის და იქ მე შევიყვანე სხვადასხვა წმინდა წერილებიდან, წიგნიდან ამოკრეფილი მასალები. ეხლა გაგასწრებ შაპედის კრებულში, რომელიც იყო, იცით ალბათ, თურქეთის, დღევანდელ თურქეთის ტერიტორიის, საქართველოს ტერიტორიის ნაწილზე, შატბერდი, სადაც იყო საკმაოდ სულიერი აკვანი და იქ ბევრი რაღაცები იწერებოდა და ბევრი რაღაცები ის გადათარგმნა, გადმოწერა ხდებოდა. იმიტომ ქვია შატბერდის კრებული, შატბერდში იქნა ეს გამოცემული პირველად. შატბერდის კრებული: ხეცთა სახისა სიტყვაგან წმინდაგან თქმული, მელისათვის თქვა სახის მეტყველმა, ყოველგვან გვეც არს ვერაგი პირუტყვილი, რაზას შინ და არაპოვის ნადირი ჭამად, მივიდის პოვის ტბური თიხოვანი, ანუ თუ სადა ბზეძენ იგნორის, ანუ თუ უხსა ბზესა ზედა იგნორის და ზეუკუწვის, ხოლო ისტუნობს სული ხმინდის და განსიკუნის ყოველ და გონებდეთ ფრინველი, თუ მომკვდარ არს
გადმოხდიან ჩამადმისა ესრეთ ტყუვით მოიტაციან იგნი და დახარის ნაწლავი ფრინველთაი მათ და ძვირ-ძვირ მოტყდნენ იგნი. ეგრეცა ეშმაკი ყოვლად მცირე არს მანქანებარი მისნი, დიდნი არიან ვის უნებენ გემოს ხილვად ხორც და მისთაგან იგი მოკვის ხორცნდომისანი, მრუშებანი არიან ვერცხლისმოყვარეობანი, ჰეროდე მელად იწოდა ლუკა 13:32 და ამ წიგნობარს ამას ყვა მაცხოვარმან მელთა ხრელიუს მათე 8:20 ლუკა 9:58 კურთხევასა საგალობასა წერილას შეიმყარით მერნი მცმიერნი გამყვნენი ქვეყანისა ჩვენისანი და დავითმა თქვა ნაწილად მელთად იყვნენ იგნი ფსალმული 62:10 უკეთ უკეთილად თქვა სამე სახის მეტყვნან მელისაი ბასილი დიდი. ეხლა თქვენ მე დღევანდელი ქართული ენით თანამედროვე ენით თარგმანებას გადმოგცემთ. მელიაზე თქვა სახის მეტყველმან ყოვლად მზაკვარი ცფიელი და ვერაგი მხეცია იგი, როკა როცა მშიერია და ვერ პოულობს ნადირ საჭმელად, მივა მოძებნის ტალახიან გუბეს, ხანას, ნალეც იგორავებს საფლობში, ყანის ნალეთში მერე მოიკუნტება, ზურზე დაწვება, სულს განაბავს და მალად იჭვიდება, მისი შემხედვარე ფრინველებს მკვდარი გონმიათ, ძირს ეშვებიან რომ დაძიძგნონ, ასე მოატყუებს და იჭერს ფრინველებს, უწყალოდ ხოცავს მათ და ნაწლავებს აყრევინებს. ცირეა ეშმაკიც, მაგრამ დიდია სასტურნი, ზაკრებანი მისნი, ვინც ინებოს გემოს გასინჯვას მისსა ხორცისაგან იგი მოკვდება, ხორცის გემონი ხომ მრუშება, ვერცხლისმოყვარეობა არის. ჰეროდე მელად იწოდა ლუკა 13:32 და ამ წიგნობარსა უთხრა მაცხოვარმან მელებს სორი სოროები აქვთ. კურთხევასა საგალობასა წერია შეიმყარით მელნი ცვიერნი შენ ბიწველი ჩვენი ვენახისანი, დავითმა თქვა მელიების კერძი შეიქმნებიან ისინი, უკვე კარგად გამოთქვა სახის მეტყვან მელიაზე ბასილი დიდი. ჩემო კარგო, როგორ განსაზღვრავს ბასილი დიდი მელას, დღეს ზუსტად სიზუსტით არია გადმოცემული ის, რაც დღეს ხდება. ეშმაკს არანაირი დიდი ძალა არ გააჩნია, არანაირი დიდი საშუალებები მას არ გააჩნია, უბრალოდ ის გვაჩვენებს ჩვენ გვატყუებს, როგორც დღევანდელ დღეს გარკვეული ძალები აქ არ არის, მარტო ბილ გეიტსი, ეგრეთ წოდებული მასონები თუ ვიღაცეები კიდე, რა მინდა გითხრა და შეგახსენოთ, სხვათა შორის გახსოვთ თქვენ ფილიპ ლამაზი, რომელიც იყო იმ პერიოდში მოღვაწეობდა მეფე იყო, როდესაც საფრანგეთის მეფე გახსოვთ ალბათ, როდესაც ჯვაროსნები მოღვაწეობდნენ და ჯვაროსნები როდესაც დაბრუნდნენ იერუსალიმიდან ევროპაში, ისინი როგორც მხედრიონელები საქართველოში რო თარეშობდნენ, ისე თარეშობდნენ, ყელში რო ამოვიდა მეფეს ყველა მოიშორა, მერე ნაწილი გაიქცა ინგლისში და ინგლისში დაარსეს იქ ეგრეთ წოდებული საიდუმლო ორგანიზაციები. დღევანდელი ეგრეთ წოდებული მასონები, რომელიც სახეზე ციგნები გამოიცემა, ეს არის აისბერგის ზედა ნაწილი, რომელსაც ყველა ხედავთ, ვიცნობთ, სახელები ვიცით, გვარები ვიცით, კლუბები ვიცით და ასე შემდეგ. უფრო მეტიც, ეგრეთ წოდებული ანტიმასონები ვინც არიან, მათი დაკმეთით მოქმედებენ, იმიტომ რომ მათ უკეთებენ რეკლამას, ასე ვთქვათ, მათ ძალას აბუქებენ, აძლიერებენ, რომ თითქოს ყოვლის შემძლეები არიან, შემოკარგებო და ყოვლის შემძლე ამ დედამიწაზე და სამყაროში არის ყოვლადწმინდა სამება, ღმერთი. და თუ ღმერთთან ერთად ჩვენ ვიქნებით, ვერანაირი ბოროტი ძალა, როგორც დავით აღმაშენებელი ბრძანებს დიდგორის ომის წინ, ეშმაკსაც კი დაამარცხებ და რატო მის აქ მუტანტ მოციქულებს შემოკარგებო. ამიტომ აქ სიმბოლურად არის ეს ყველაფერი. აქ შეხედეთ ასევე ამ კუდზე მას აქ ორი უხსენებელი, კუდი იყოფა ორ ნაწილად და ორი უხსენებელია, რომელსაც ცალკე თავები აქვს, გამიგეთ? რა თქმა უნდა, ყველა ხატი გამოჩვენეს სიმბოლურად რაც ხდება იმას. ასევე მე მინდა თქვენ გაგიშდება თვითონ თქვენთანგანს, რატო ვეფხვის ტყავი, ხო? ნუ რა შუაში აქვს ვეფხვის ტყავი, ხო? მოდი ვნახოთ
რასთან გვაქვს საქმე. სხვათა შორის, დიდმა შოთა რუსთაველმა შეთხოვიდან დაწერა ვეფხისტყაოსანი ამ თემაზე ზვიად გამსახურდია საქ. ვეფხისტყაოსი სახის მეტყველება საკმაოდ დიდი ნაშრომი მიწვნილი, სადაც დეტალურადაა ყველაფერი, ასე ვთქვათ, მას გარჩეული და ახსნილი, რომელიც არ ვიცი, მაკდონის ციგნი მე პირადად გამოკვლევა უпростоრად მე არ მინახია. ზვიად გამსახურდეს თეოლოგიური გამოკვლევა ეს. დღეს კიდე ზოგჯერ ვიღაცა ორ წინ წაიკითხავს კაცო და თეოლოგები გამოვიდნენ და მიმართენ ვიღაც ერთ თეოლოგები თქვენ. ერთ თქვენ საკეთებარ მაინტერესებს. რომელიმე გამოაქვეყნა თქვენი ნაშრომი. ერთ-ერთი ნაშრომი, აი რომელიმე თემაზე თეოლოგიურ ნაშრომზეა საუბარი. აა თუ ვიღაცამ ხელი დაგასხა იქ სოროსელმა და თეოლოგი გიწოდა, ეს ხო არ ნიშნავს თეოლოგი ხარ, ჩემო კარგო. ციგნი არ გაქვს წაკითხული, ბოლომდე და ბიბლია და სახარება და არაფერს არ ვიძახი ყურანზე და არაფერს არ ვიძახი თალმუდზე და რა ქვია მაგას კაბალაზე და სხვადასხვა ასე ვთქვათ რელიგიებზე. გამიგეთ? Ну, რასაც რელიგიებზე ძახიან, ხო? იმაზეა საუბარი, ასევე სექტებთან დაკავშირებითაც. და რომელი თეოლოგები ხარ თქვენ? ამიტომ ჩაიგდეთ რა ენა პირში რა. თეოლოგი არა ტოროლა, თქვენ სიბინძურეს თერგი ვერ გარეცხავს. ხო, ახლა მოდით და წავიკითხოთ. ისევ ბასილი დიდი რას ბზამებს ვეფხზე, ვეფხვის ტყავზე. ისევ შაპერდის კრებული. მოდი, საკმაოდ დიდია და მე პირდაპირ თარგმანებას აგიკითხავთ. წინასწარმეტყველებს, რადგან მე ლომივით ვექცევი ეფრემს და ლომის ბოკვერივით იუდას სახს, დავგლეშ და წავალ და გავიტაცებ და ვერავინ იხსნის და ვიქნებით როგორც ავაზები. ვებხვები, ოსია 5:14. სახის მეტყველი ამბობს ავაზის შესახებ. ყველა პირუტყვისათვის საყვარელია ეს ცხოველი, მაგრამ მხოლოდ გველის მოძულია. მთლიანად დაწინწკლულია, ჭრელია, როგორც იოსების ყვავილოვანი კვართი. შესაქმე 27:3. შენი ვრადაა შემკული, როგორც სამხრეთის დედოფალი, რომელზეც დავითი ამბობს: დადგეს დედოფალი მარჯვენით შენსა ოფირისა ოქროით შემკული. ფსალმუნი 44:10. ავაზი მშვიდი, ტანადი და წყნარი ცხოველია. საჭმლის ჭამის შემდეგ იგი დასაძინებლად თავის ადგილას წვება და მხოლოდ 3 დღის შემდეგ იღვიძებს. ასევე უფალი ჩვენი იოსე ქრისტე აღგამესამე დღეს ყვრეტით. მესამე დღეს, როდესაც ავაზი თავის ბინაში ძილიდან აღდგება, ხმამაღალი ხმით ღაღადებს. ყვირილის დროს პირიდან საკმეველი სუნს გამოსცემს. ხეცები, რომლებიც ახლოს და შორს არიან, მიყვებიან და მისდევენ მის ძახლს, ხმას, რათა მისი სურნელება შეიგრძნონ. ასევე უფალი ჩვენი იოსე ქრისტე მაცხოვარი აღდგა მკვდრეთით და სული სიხარულისა მოგვანიჭა ახლობლებსა და შორებლებს. ეფესელთა 2:17. დაქვნა მშვიდობასაც სასა და ქვეყანასა, როგორც პავლე მოციქული ამბობს: ვავალ მრავალფეროვანი ყვავილით არის სიბზნე უფლისა ჩვენისა იოსე ქრისტესი. ეფესელთა 3:10. რომელ არს ქალწულებაი, მოწყალებაი, თმენაი, სარწმუნოებაი, სიმხნე, ერთობაი, მშვიდობაი, სუგძელობაი, ვითარცა ავაზის ხეცისაი. სახის მეტყველი ამბობს, რომ საღთო წიგნების მიხედვით პირუტყვებსა და ფირონებს არანაირი სარჯელი არ გააჩნიათ. აი ჩემო კარგო, აქ ეს არის სიმბოლო და არა ის, რომ ან მელა ან ვეფხვი ან სხვა რამე რამე ცოდვა გააჩნია ადამიანის წინაშე. ისინი ღვთის ბრძანებით, ღვთის ნებით, ღვთის განგებით შეიქმნა და ის ცხოველები ასრულებენ ღმერთი, რასაც მათ უბრძანებს. მათ არ გააჩნია თავისუფალი ნება, მათ არ გააჩნია თავისუფალი არჩევანის ნება. ერთადერთი თავისუფალი არჩევანის ნება გააჩნია ადამიანს. ამას ბევრჯერ გავიმეორებ და ამით ვართ ჩვენ მსგავსება და არაღმერთები. მსგავსება, როგორც გრიგოლ ღვთისმეტყველი იტყვის, ჩელავეკ ობრაზა ბოგა. სიტყვა სიტყვით რო ვთარგმნოთ, ადამიანი ღვთის ხატება, ღვთის მსგავსება.
აი თორმე რამხელა დიდი საიდუმლო დევს ჩემო კარგო ვებხვის ყავთან დაკავშირებით და რატომ არის ასეთი ყველაზე დიდი და უძლიერესი ნაწარმოები ვებხვის ტყავსანი სიმბოლურად ის ტარიელი არის ზუსტად ვებხვის ტყავით შემოსილი ესე იგი ქრისტეთ შემოსილია მას ქრისტე აწვია ამ ხაცზე წმინდა გიორგის ოდესაც ვებხვის ტყავსან წმინდა გიორგის ვეძახით ჩვენ შეგიძლია ვთქვათ წმინდა გიორგი ქრისტე შემოსილი თავისთავად ქრისტე შემოსილი იყო წმინდა გიორგი მაგრამ აქ მას მოცავს როგორც ტყავი და ასევე ქუდის ვებხვის ტყავის ახურავს იმიტომ რომ მან ქრისტე შეიმოსა ასევე მინდა ვებხვის ტყავთან დაკავშირებით მე თქვენ გაგასმოთ ზუსტად გამსახურდიას მიერ ვებხვის ტყავთან დაკავშირებით მისი ასე ვთქვათ განმარტება წმინდა გიორგის იკონოგრაფიაში ძალზე იშვიათად კაბოსანი გიორგი უმეტეს წილად იგი გამოსახულია შეჭურვილი აბჟოსანი მხედრის სახით მაგრამ აურაცხელი ქართული გამოსახულებებს შორის არის ცირე გამონაკლისი სადაც წმინდა გიორგი კაბოსანია და ეს კაბა გვაგონებს სწორედ ვებხვის ტყავის კაბას რომელსაც წმინდა გიორგი აბჯნოსად არის გამოსახული როგორც წესი აბჯარს მოკლე სახელოები აქვს იდაყვებამდე და თავად იგი როგორც წესი წელს ქვემოთ თითქმის არ ჩამოდის ხირხონის მე-10 საუკუნის ჭედურ ხაზზე კი წმინდა გიორგის აწვია დაწინწყლული თითქოს ვებხვის ტყავის ერთიანი კაბა რომლის სახელოების მაჯებამდე ერთგვაროვანია და იგი ქვემოთ ჩეხბებამდე უწევს იხილეთ გიორგი ჩუბინიშვილის ქართული ოქრომჭედლობა თბილისი 1959 წელი ტომი მეორე წმინდა გიორგი ასეთვე სამოსი ხდება ზოგიერთ სვანურ ხატებზე ხოლო უფრო მოგვიანებით მე-13-მე-13 საუკუნეებში ვეთხვის სადარი დაწინწყლული ქერეჭებით აქ დრაკონებს რომლებიც გმირავს წმინდა გიორგი ზემოთ ჩვენ მქონდა საუბარი დრაკონსა და ვეთხ შორის ნათესაობაზე და აქ ამაზე სიტყვას აღარ გავაგრძელებ ვიტყვი მხოლოდ რომ მრავალზალის მე-13 საუკუნის წმინდა გიორგის ეკლესიის სამხრეთ კედლის რელიეფზე წმინდა გიორგის ცხენზე აღხედრებული შუბი კლავს დაწინწყლულ ვებხს და აღა დრაკონს რომელსაც ორი პატარა ფთა აქვს ეს ვებხი დრაკონს არაფრი დგავს გარეგულად აქედან ცხადი ხდება რომ ვებხი დრაკონის სინონიმია წმინდა გიორგის იკონოგრაფიაში ვებხის ტყავი სიმბოლოა სამეფო ინიციაციისა, ვინაიდან დაკავშირებულია შობასთან, ხელახალ შობასთან. ქართული სიტყვა ვებხი აღნიშნულია ტიგრის, ლეოპარდის ანუ პანტერას მთავარი ამ ცხოველის ბუნება და გარეგნობა, რაც ამოსავალი წერტილია მისი სიმბოლოდ გამოყენებისათვის. ქრისტიანულ ლიტერატურაში ვებხი პირველად ხდება იოანეს აპოკალიფსში და მხეცი იგი რომელიც ვიხილეთ და მსგავსი ვებხისაი გამოცხადება 13:2 ესე შვიდთავიანი და ათქიანი მხეცი არის ბაბილონის იმპულსის სიმბოლო ამასოფლიური მეფობის პოლიტიკისა და შემდგომ პოლიტიკის შემდეგ თავებში განმარტებულია მისი რაობა და წარმიყვანა მე სულით უდაბნოსა და ვიხილე დედაკაცი მჯდარი ხეცსა ზედა წითელსა და სავსესა სახელებითა გმობისაითა რომელსა ედგნენ 7 თავნი და 10 რქანი და დედაკაცსა მას ემოსა პირფორი და ძოწეული შემკული ოქროითა და ქვითა პატიოსთითა მარგალიტითა და შუბსა მისა ზედა სახელი დაწერილი საიდუმლო ბაბილონი დიდი დედაი მეძავთაი და საძაგებელთაი ქვეყანისათაი და სისხლითა მით მოწამეთა იესოსათა და დამკვიდრდა ვიხილერა იგი საკვირველებითა დიდითა და ქვამათ ანგელოზმან მან რა გაგიკვირდა მე გითხარი შენ საიდუმლო დედაკაცისაი და ხეცისაი რომელსა იგი უტვირთა რომელსა ქონან 7 თავნი და 10 რქანი გამოცხადება 17:3 როგორც ხედავთ აპოკალიფსის ამ ნაწილში ანგელოზ თავად განუმარტავს ავტორი მისი ხილულის ალეგორიულ მნიშვნელობას სვეტი ცხოვრის სამხრეთ კედელზე მხატვრობაში ხვდებით ფრთიან საინტერესო გამოსახულებას აპოკალიფსურ ხეცისას შვიდთავიან ქალ ვებხვის სახით საინტერესოა რომ ხეცის ფეხები არ გავს დათვისას არც პირი გავს ლომისას როგორც ამის ხვდებით აპოკალიფსში
ხეც აქვს ტანი და ფეხები ვეფხისა ლეოპარდისა, ხოლო თავები ქალისა, რითაც ხაზგასმულია, რომ ის, რომ ხეცი ბაბილონისა მეძავი ერთი და იგივე არსება, რომ ხეცი ერთ-ერთი კომპონენტია ქვენა სექსუალურობა, ვნება, ქალური საწყისი, რაც როგორც ცნობილია, განიხილება როგორც მტრული ძალა ასკეტურ გზაზე დამდგარი ადამიანების სულერებისათვის, საშიში თავის მომხიბრელობით. ვეფხვი მარტოოდენ ადამიანის ქვენა ბუნების სიმბოლო კი არ არის, არამედ ნეგატიური, იმპერიული, ანარქიული სოციალური წყობის სიმბოლოცაა. დაწინწკლული და ზოლებიანი ტყავი ვეფხვისა ერთი ასპექტით განასახიერებს ამასოფლიურობას, ქვენ აყოფას, რომლის მთავარი ატრიბუტი მრავლობითობაა, მრავალი წინწკალი, მრავალი ზოლი. ამიტომაც არის იგი ბაბილონის ალამი, ბაბილონი ამასოფლიური მეუფება, ამერიკის ალამი, ვეფხვი და პანტერას აერთიანებს. შენიშნა ჩემია. ვეფხი თავის მხრივ ვითარცა სიმბოლო, განუყოფელია ლომისაგან, ვეფხი მდედრობითი ასპექტია ლომისა, შემთხვევით როდია, რომ ძუ ლომი უფრო გავს ვეფხს თავის კონფიგურაციით, ვიდრე ხვად ლომს. თუმცა ვეფხისაგან განსხვავებით ლომი ორგვარი საკითხება მისტერიებში, მითებში და შუა საუკუნეთა ლიტერატურაში, როგორც მოწინააღმდეგე და აგრეთვე როგორც შემწე მეგობარი. გავიხსენოთ ნემის ლომი, რომელიც დაამარცხა ბიბლიურმა ჰერაკლემ, ლომი, რომელიც მოკლა სამსონმა. გავიხსენოთ ფსალმუნის სიტყვები: დათქუნე შენ ლომი და ვეშაპი, ფსალმუნი 91, ეშმაკი ვითარცა ლომი მყვირალი, წმინდა პეტრე ეს პირველი ეპისტოლედან და ასე შემდეგ. როგორც შემწე და მეგობარი ლომი ფიგურებს ადრე ქრისტიანულ გამოსახულებზე, ლომი არის აგრეთვე სიმბოლო მარკოს მახარებლისა. გავიხსენოთ წმინდა მამა ლომზე ამხედრებული ქართული ჭედური ხელოვნების ნიმუში 11 საუკუნე, სვეტი ცხოვლისა და ნიკორწმინდის რელიეფზე გამოსახული ლომები და ვეფხვები იყო სიმბოლო ინიციაციის გარკვეული საფეხურისა. ვეფხვის ტყაოსნობა სიმბოლოა თურანზე, ბნელზე გამარჯვებისა. ასე რომ ვეფხვი ერთი ასპექტით თურანის იმპერიისა და მისი მეტამორფოზის, ბაბილონის იმპერიული ძრების სიმბოლოა, რაც თითგანვე უპირველეს უპირისპირდება ძველ მისტერიების საღვთო ინიციაციის ინსტიტუტებს და მათ საფუძველზე აღმოცენებულ სახელმწიფოებს: ძველ ინდოეთს, ძველ სპარსეთს, ირანს, ძველ ეგიპტეს, ძველ ისრაელს, ძველ საბერძნეთს, ბიზანტიას და საქართველოს. ბრძოლა თურანულ ბნელის ძალების წინააღმდეგ ნათელი მისტერიების საფუძველზე აღმოცენებული სინარქიული სახელმწიფოების ბრძოლა თურანის ბნელ ძალების წინააღმდეგ. შეიძლება აგრეთვე ვიგულისხმოთ საქართველოს ბრძოლა აგარიანთა წინააღმდეგ საუკუნეების მანძილზე. ასე რომ რომ ვეფხვი შესაძლოა პოლიტიკური ისლამის, სპარს, თურქეთს სიმბოლოდ აღვიქვათ. ლომთან ბრძოლა და მისი დამარცხება ნიშნავს დაძლევას თავის თავში მეფობისა, ლომობისა, ნეგატიური თვისებებისა, გულგოროზობისა, მისხანებისა, ტირანიისა, დესპოტობისა, სიუხეშისა, გარეგანის ისტერიულ პლანში. ეს არის დაპირისპირება პოლიტიკურ ტირანიისადმი. გავიხსენოთ მაგალითად დანიელ წინასწარმეტყველი ჩაგდება ლომებთან ხაროში, ბიბლია, მისი სასწაულებრივი გადარჩენა. აქ ლომები სიმბოლიზებულია ბაბილონის ტირანიასთან. ლომთან ბრძოლას კვალი მოშანს დავით აღმაშენებლის გალობაზიდანული სამში, სადაც დაგმობილია მეფობის, ლომობის ნეგატიური მხარეები, რომელიც დავითი ძლევს სიმდაბლით, ლოცვითა და სნაურით. ლომი, რომლის გზა გადაუღობავს ჭეშმარიტების მაძიებელ სულიერ სამყაროს კარიბჭესთან დგომ, ეზოთერულ განმარტებით ჭეშმარიტების მაძიებელი ადეპტები ამ სახით ხედავ თავის საკუთარ ბუნებას ზეგრძნობად სამყაროში, რომელშიც იგი ამჯერად შედის. ფსიქოლოგიური ტერმინი რო ვიხმაროთ, იგი შეხვდება თავის საკუთარ ქვესნობიერ ბუნებას, რომელიც შემზარავია მისთვის როგორც მძვინვარე ლომი. წმინდა გიორგის მიერ დამარცხებულმა გველმა ბნელს საწყისმა გამარჯვებული მზის გმირების შესახვედრად, რომელიც არის სახე მზისა ერთისა, ღმერთ მამაკაცებრივი საწყისისა, პირველ მეფე, პირველ კაცი, რომელსაც მოსავს ვეფხვის ტყავი, ვარსკლავეთი, ანუ სამყარო როგორც სამოსი, რაც მისი უზესთაესი გონების განასახერება, სულიერი მზისა და მთვარის ამ შერწყმას სტალოგოიური მნიშვნელობა აქვს. ახლა რაც შეეხება წმინდა გიორგის ტარიელის ვეფხვის ტყაოსნობას, ვეფხს როგორც სიმბოლოს აქვს მეორე მხარეც ბასილიდიდი ფიზიოლოგოსი, რომელიც ცხადია ანტიური მისტერული ტრადიციებიდან ითვა, ისინებს ვეფხვის პანტერას სიმბოლო ქრისტესი, ხოლო მისი ტყავი მშვენებით ედრება იოსების სამოსს.
ამდენად ვეფხვის ტყავის მოსილება გაგება ფუნქციურად ემთხვევა ჰაგიოგრაფიულ ქრისტეს შემოსილს გაგებას. იოსები ზიური სახეა ძველი აღთქმისა, იგი სოლარული მითთან არის დაკავშირებული და არის მესიის წინასახე. ძველ აღთქმაში ხოლმე მისი ჭრელი სამოსი იოროგრაფიულების სახითაა ასახული, მისტერიული სიბრძნე. ვარსკვლავიანი ცის ანუ ვეფხვის მკვლელი სიმბოლურად არის მზე, ვინაიდან მისი ამოსვლით ცის განათლებით ვარსკვლავები კრებიან, ზიური გმირებიც კლავენ ვეფხვით სიმბოლიზირებულ სულიერ ბრნეს, რითაც გზას უნათებენ კაცობრიობას. აი კიდევ ერთი ასპექტი ვეფხვის ტყავის სიმბოლიზმისა. ვეფხთან არის დაკავშირებული აგრეთვე ბიბლიური ნემროთი, ანუ ნემროდი სახელები, ნემ პანთერა ძველ ბერძნულად, ებრაულად, ძველ ებრაულად, რომელიც მომდინარეობს სუმერული ნინგიზიდან, ნინგირეს, ნინტურა, თამუზიდან. თამუზიც გულის მბრძოლია, მზიური გმირია, ამიტომ მისი ერთ-ერთი სახელი ნემერს პანთერას უკავშირდება. ბიბლიაში ნახსენებია ძე კასისაციდან გადმოსული, რომელმაც მიიღო სუფევაი, დიდებაი, მეფობაი. ეს პირველ კასი პირველ ვეფხვის ტყავსანია, როგორც კოსმიური, ზეციური ადამიანი. ვეფხვის ტყავი ვარსკვლავედი. ვეფხვის ტყავი ანალოგია ამ ტყავისა, რომელიც ღმერთმა შემოსა ბიბლიურ პირველ კაცის დაბადებად და ის ბიბლიური იოსები, რომელიც ჭრელი სამოსის მოსავს. მოსავს ბასილი დიდი ამ ორ სიმბოლოს აიგივებს. არის წინასახე მესიისა, ძველი აღთქმისა, ასევე ეფრემიანი იოსების არის წინაპარი ბაგრატიონებისა. ბიბლიაში ვეფხვი ეფრემის ცხოველია, ხოლო ლომი იუდას ცხოველად ითვლება. ახლა გავიხსენოთ წმინდა გიორგის ცხოვრებაში ხვდება ქალწული ელისაბედი, რომელიც განწირული იყო დრაკონის მსხვერპლა თავისივე ხელმწიფე მშობლების მიერ. იგი მიყვანილი იქნა ტბასთან, როგორც ცხოვრებაში ზღვასთან, სადაც ცხოვრობდა დრაკონი, რომელსაც უნდა ჩაენთქა იგი. ზღვა, ტბა, მოცემულ შემთხვევაში სიმბოლოა ქვენა ინსტინქტის საუფლოსი, რომელშიც მკვიდრობს დრაკონი და სხვა ნეგატიური ძალები. სხვათა მეფე ამ თვალსაზრისით უარყოფითი სიმბოლოა. მატრიარქატის გადრა პოტო ქართველებისათვის მახასიათებელი იყო მცენარეთა ტოტემი, ვაზი, ვაზის კულტი, მუხა, ცხოველური ტოტემების ვეფხვი და მგელი, ვეფხვის ტყავსანი, ლომის ტყავსანი, ღვთაებები, გმირები, უძველესი მცირე აზიული იაფეტური პანთეონებს ახასიათებს. მეცნიერებაში გამოთქმული მოსაზრება, რომ რუსთაველის ვეფხვის ტყავსანი გამოძახილია უძველესი პრეისტორიული პროკავკასიური საგისა, რომელიც აერეკლა აგრეთვე გილგამეშიანში და სხვა ლომის ტყავსან, ვეფხვის ტყავსან ქეროსებში. იხილეთ მარგველაშვილის გეორგიკა, 1936 წელი. ვეფხვი უძველესი მცირე აზიური კულტს უკავშირებს რუსთაველის ვეფხვის, აგრეთვე თამას გამტრელიძე, ივანოვი და ზემოთ აღნიშნულ ნაშრომში გვერდი 506-507 ზვიად გამსახურდია. ჩვენ ამით დავამთავრებ დღეს ჩვენს გადაცემას. მე უბრალოდ წაგიკითხავთ ახლა ამ წმინდა ვეფხვის ტყავსანი წმინდა გიორგი ხატს ტროპარს. ქვეყნად სიცრუისა, სულისა და მზაკვარისა, დვიტისა, მხილებისა, მაკვილი და მამხობელო, უფლის ვენახისა, მტერთა შუბითა გამგვირველო, ვარსკვლავიერი ცისეს მსგავსად ვეფხვის ტყავითა შემოსილო, იოსების ჭრელი სამოსის დარად ვეფხვის სამოსის დარად ჭრელობისა მეცნობისა შემკობელო, წმინდა ნინოს ჯვრისა და მეწამულისა ვარდის საიდუმლოს ტვირთველო, ვეფხვის ტყავოსანო, დიდო მოწამეო, გიორგი ძლევა გვეც ერსა ჩვენ ქართველთასა, დათხუნვათ ჩვენ ზაკვარისა. Amém.